28 აგვისტოსთვის პატიმრების ნაწილი ციხეს დატოვებს-პრეზიდენტის რეზიდენციაში შეწყალების კომისიის სხდომა დასრულდა. სულ განიხილეს 206 პატიმრის საქმე, რომელთაგან 26 ქალი და 9 არასრულწლოვანია. უკვე ცნობილია, რომ კომისიამ მათი დიდი ნაწილი შეწყალების რეკომენდაცია გასცა. არასრულწლოვნების საქმეები კი კომისიის წევრებმა საერთოდ არ განიხილეს, იმ მოტივით, რომ მათ უარყოფითი დახასიათებები ჰქონდათ. წინასწარი ცნობით, კომისიის წევრები შეწყალების რეკომენდაციებს იმ შჯავრდებულებზე გასცემენ, რომლებიც ნაკლებად მძიმე დანაშაულისთვის იხდიან სასჯელს. საბოლოო გადაწყვეტილებას პრეზიდენტი მიიღებს. შეწყალებულებს კი ციხიდან მარიამობის დღესასწაულზე გამოუშვებენ. ძირითადი ნაწილი, რომელიც შესწავლილი იქნა, აქ იყო ბევრი ცალკეული მუხლები, მაგალითად ისეთი როგორიცა ნარკოტიკული დანაშაული და ბევრი სხვა პირობითად, რომელიც თქვათ შეწყალებაც გამოიწვევს მომავალში მის ინტეგრირება საზოგადოებაში, ყველა ეს ადამიანი ფაქტიურად იქნა შეწყალებული. ნახევარზე 21-მა მიიღო რეკომენდაცია სასჯელის სრულად მოხსნის, თუმცა იყო ასევე დაახლოებით 15 შემთხვევა, როდესაც კომისიამ რეკომენდაცია გაუწია მჯავრდებულებს დარჩენილი სასჯელის განახევრებს. იმ პატიმრებს შორის, რომელთაც კომისიამ გაუწია სასჯელის განახევრებას და მოხსნაზე რეკომენდაცია, არის ასევე რამდენიმე ქალბატონი, თუმცა ზოგადად ამ სიაში ქალბატონების რაოდენობა არ იყო მაღალი, თუ არ ვცდები იყო დაახლოებით 26. ანუ თვითონ სიაც ისეთი იყო, რომ კომისია საშუალება მიეცა, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის პატიმრისთვის გაეწია დადებითი რეკომენდაცია.